42 პარალელი საქართველოს პირველ არხზე. შაბათს 21:00-დან 22:00-ზე. რა პოლიტიკა იქნება პრიორიტეტული ახალი ევროკომისიისთვის მომდევნო წლების განმავლობაში? უკრაინის საპრეზიდენტო არჩევნები. რა ფაქტორები განაპირობებს ეკონომიკურ და პოლიტიკურ დაძაბულობას ამერიკის შეერთებულ შტატებსა და ჩინეთს შორის? როგორია ჩინეთის სწრაფი განვითარების ფაქტორი გლობალურ ეკონომიკაში? არჩევნები საბერძნეთში და ალექსის ციპრასის მარცხი. ნიჰილიზმში ჩაფლული ვენესუელა, სადაც მადუროს ავტორიტარულმა რეჟიმმა ბავშვების 76% შიმშილის ზღვარზე მიიყვანა. 42 პარალელი საქართველოს პირველ არხზე.